2008 წლის აგვისტოში მოქმედების გეგმა რუსეთს ჯერ კიდევ 2006 წელს ჰქონდა შემუშავებული. ამის შესახებ რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა რუსი ჟურნალისტის მიერ დასმული შეკითხვის პასუხად განაცხადა. პუტინმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ რუსი სამხედროები სწორედ ამ გეგმის თანახმად მოქმედებდნენ და გეგმის ფარგლებში ხდებოდა როგორც ტექნიკის მობილიზება, ასევე სხვა მანევრები. კომენტარი დღეს ცხინვალში ჩასულმა რუსეთის პრემიერმა დიმიტრი მედოდოვმაც გააკეთა და განაცხადა, რომ გადაწყვეტილების მიღება არც თუ ისე იოლი იყო. План был и, по-моему, это не секрет. Гегма იყო და ამ გეგმის ფარგლებში მოქმედებდა რუსეთი. ამის შესახებ ადრეც საჯაროდ გამოცხადე. გეგმა გენერალურმა штаბმა 2006 წლის ბოლოს შეიმუშავა და მე იგი 2007 წლის დასაწყისში დავამტკიცე. ამ გეგმის ფარგლებში მზადდებოდა ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ფორმირებები. უშუალოდ ვიტყვი, ჩვენი სამხედრო სპეციალისტები ვარაუდობდნენ, რომ ეს მეტნაკლებად ადრეს მოკლებული იყო, თუმცა როგორც აღმოჩნდა, ეს ხალხი საჭირონი გახდნენ, რადგან ვაშკაცურად იბრძოდნენ თავიანთი სამშობლოს დასაცავად. ამ გეგმის ფარგლებში მოხდა ტექნიკის მობილიზება, ასევე სხვა მანევრები. Скажу откровенно, пришлось принять целый ряд. ჩვენ მოგვიხდა მთელი რიგი არც თუ ისე იოლი სამხედრო გადაწყვეტილებების მიღება, რომელმაც საბოლოო ჯამში აღადგინა ბალანსი და მოიტანა მშვიდობა. გადაწყვეტილება სწორი და სამართლიანი იყო და იგი დარჩება ჩვენი ხალხების ისტორიაში. Южная Осетия, её народ.